კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანია კახეთში გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა ბერიკაშვილის სტიქიისგან ყველაზე მეტად დაზარალებულ სოფელ ჩუმლაყის მოსახლეობას შეხვდა და მათგან ის კონკრეტული პრობლემები მოისმინა, რომელიც ადგილობრივებს აწუხებს. დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობას კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამაც გააცნო და მათ დახმარებას დაპირდა. მანანა ბერიკაშვილმა დღეს სტიქიისგან დაზარალებული ადგილები დაათვალიერა და განაცხადა, რომ ხელისუფლება საკუთარი ხალხის ასეთ მდგომარეობაში დატოვება არ ეპატიება. ვიღაც მელექსე დინიდან დავიარეთ ყველა ჭიშკარი, ყველა ეზო, ყველა მოსახლე და ნახეთ ჩვენ თვალით, რომ ნამდვილად ეპიცენტრი იყო ეს სოფელი სტიქიური უბედურების, მაგრამ ეს არის სოფელი, რომელიც სტიქიურ უბედურებას არაფრით არ შეუშინდება. ჩვენ უფრო მნიშვნელოვანი სტიქიური უბედურება გვაქვს ახლა თავზე მთელ საქართველოს და იმ სტიქიურ უბედურებას უნდა გაუმკლავდეთ. სოფელს ჩადით, არც ვენახი არის, არც არაფერი და არავინ არაფერს არ აფიქრობს. ესენი გიგევნე, დღეს ვიყავი მე ბანკში, მეორე კატეგორიაში ხარ და მე მტევანი აღარ მაქვს, არი აღარ მაქვს ვენახში, არაფერი აღარ მაქვს, რითო დავიცხოვრო?